სიმართლე იყო და არა იყო რა, აბა მეგობრობაზე უკეთესი რაღა უნდა ყოფილიყო. ხო და იყო ამქვეყნად ორი მეგობარი, მეცხვარე და სოვდაგარი. მეცხვარე სოფელში ცხოვრობდა და აუარებელი ცხვარი ჰყავდა. სოვდაგარი ქალაქში და აუარებელი ფულისა და სიმდიდრის პატრონი იყო. ერთი მეორე ძალიან უყვარდათ და განუზომელ პატივსაც სცემდნენ. მხოლოდ ერთ რამეში ვერ თანხმდებოდნენ. მოიპოვებოდა თუ არა ქვეყნად ისეთი კაცი, რომელსაც ტყუილი არ ექნებოდა ნათქვამი. არა, ასეთი კაცი არ იქნება, ამბობდა სოვდაგარი. იმიტომ რომ სიმართლით ამ ქვეყნად ვერავინ იცხოვრებს. იქნება, როგორ არ იქნება და იცხოვრებს კიდეც, ამტკიცებდა მეცხვარე. ერთხელაც ერთ-ერთი შეხვედრისას კვლავ ჩამოვარდა ამაზე ლაპარაკი. მე მაინც ამჯერა, თუ არის ქვეყნად ისეთი ადამიანი, რომელსაც თავის სიცოცხლეში ტყუილი არ ეთქვას, დაიჟინა სოვდაგარმა. ჩემო მეგობარო, უთხრა მეცხვარემ, მე მყავს ერთი მწყემსი, რომელსაც არასდროს ტყუილი არ უთქვამს და არც იტყვის. სოვდაგარმა მაინც არ დაიჯერა, მეცხვარე არ წუნებდა. ბოლოს რომ ვერ შეთანხმდნენ ასეთი სანაძლეო დადეს. თუ ქვეყნად მართლა აღმოჩნდებოდა ისეთი კაცი, რომელსაც ტყუილი არასდროს ეთქვა, სულ ერთია ეს მეცხვარის მწყემსი იქნებოდა თუ სხვა ვინმე, მაშინ სოვდაგრის მთელი ქონება მეცხვარეს დარჩებოდა. ხოლო თუ არ აღმოჩნდებოდა პირიქით, მეცხვარეს მთელი თავისი ცხვარი სოვდაგრისთვის უნდა მიეცა. ამ პირობით დასილდნენ ერთმანეთს და თავ-თავიანთ საქმეზე წავიდნენ. მეცხვარეს ცხვარი ზაფხულობით თრიალეთის მთაში ჰყავდა, ზამთრობით ყიზლარის საძოვრებზე და წესად ჰქონდა დადებული. თვეში ორ-სამჯერ წავიდოდა ფარის სანახავად და როცა ფარეხში მივიდოდა, თავის მწყემს ასე მიმართავდა. გამარჯობა, ჩემო მწყემსო, როგორ ახარ? როგორ არის ჩემი ცხვარი და ჩემი საყვარელი ქეჩი? გაგიმარჯოს ბატონო, უპასუხებდა მწყემსი. მეც კარგად ვარ და თქვენი ცხვარი და ქეჩიც კარგად არიან. ფარის წინამძღოლის ქეჩი მართლაც რომ ტურფასანახავი იყო. დიდრონი, ერთმანეთზე გადაჯვარიდინებული რქები, ჭკვიანი თვალები, არქიელის საკადრისი წვერი, თინჯი სიარული და მიხრამოხრა მის სილამაზეს მეჩნოსა და ლაზაც აძლევდა. ეს მწყემსმაც იცოდა და თვალის ჩინივით უფრთხილდებოდა. სანაძლეოს დადების შემდეგ ცოტა დრომ რომ გავიდა, სოვდაგარმა გაამზადა საგზალი. იყიდა ბლომად ღვინო და თავის ორ მედუქნესთან ერთად მთაში მწყემსის სანახავად წავიდა. მას კიდევ არ სჯეროდა მწყემსის პატიოსნება და გამოცდა უნდოდა. მწყემს ძალიან გაუხარდა თავისი პატრონის მეგობრის სტუმრობა და კარგადაც გაუმასპინძლდა. მაშინვე მსუქანი ცხვარი დაკლა და ჩობან ყაურმა გაუკეთა. სტუმრებმაც ამოალაგეს თავიანთი საგზალი. სუფრა წყაროს პირას ხის ჭრილში გაშალეს და პურის ჭამას შეუდგნენ. სოვდაგარი მწყემს ღვინოს აძალებდა და როცა საკმარისად დაათრო უთხრა. თუ ჩემი პატივის ცემა გინდა, ფარაში წინამძღოლი ქეჩი რომ ყავს, ის დამიკალი. ო, არა, მაგას ვერ ვიზამ, გაასავსავა მწყემსმა ხელები. ჩემ პატრონს ის ქეჩი მთელ ფარას ურჩევნია და რომ მოვა, რა პასუხი გავცე? შენს პატრონს ასე უთხარი, გელმა მომტაცა თქო, დაარიგა სოვდაგარმა. წყემსი დიდ უარზე იდგა, სოვდაგარი კი არადა არ ეშვებოდა. თან კვლავ ღვინოს აძალებდა და სულ უფრო მეტად ათრობდა. შეგონებით, დაჟინებული თხოვნით, დათრობით, სოვდაგარმა იმდენი ქრავ, რომ წყემს საბოლოოდ აურია თავგზა და პატრონის საყვარელი ქეჩი დააკვლევინა. სოვდაგარი და მისი ამხანაგები იმ ღამეს იქ დარჩნენ. თილაზე ადრე ადგნენ, ისა უსმეს წყემსი ერთხელ კიდევ გააფრთხილეს, შენს პატრონს არამც და არამც არ გაუმხილო, სიმართლე, უთხარი ქეჩი მგელმა მომტაცა თქო და გახარებულები ქალაქში დაბრუნდნენ. გამოფხიზლებული მწყემსი მიხვდა თავის შეცდომას და დიდ საგონებელში ჩავარდა.
რა ეთქვა თავისი ბატონისთვის, როცა მოვიდოდა და ჰკითხავდა: როგორ ახარ, როგორ არის ჩემი ცხვარი და ჩემი ქეჩიო? დიდი ფიქრის შემდეგ მინდორში წავიდა, ჩაარჭო მიწაში მეცხვარის ჯოხი, ზედ თავისი ნაბადი წამოასხა, ქუდიც დაახურა და ისე მოეჩვენა, ვითომ თვითონ იყო, ხოლო თავისი თავი მეცხვარედ წარმოიდგინა. წავიდა შორს, მერე მობრუნდა, მივიდა ჯოხთან და მიესალმა: გამარჯობა ჩემო მწყემსო, როგორ ახარ, როგორ არის ჩემი ცხვარი და ჩემი ქეჩი? გაგიმარჯოს ჩემო ბატონო, თქვა ჯოხის მაგივრად. მე კი კარგად ვარ, შენი ცხვარიც კარგად არის, მაგრამ შენი ქეჩი კი წუხელ მგელმა მომტაცა. ასე რამდენჯერმე გაიმეორა, მაგრამ ტყუილის თქმას ვერათა ვერ შეეგუა. ყოველ თქმაზე სახეს სირცხვილის ალმური უწვავდა. ბოლოს ისევ სიმართლის თქმა გადაწყვიტა და მეცხვარის მოსვლას უკვე სინდის დამშვიდებული დაელოდა. მალე მეცხვარეც მივიდა და მწყემს ჩვეულებრივ მიესალმა: გამარჯობა ჩემო მწყემსო, როგორ ახარ, როგორ არის ჩემი ცხვარი და ჩემი ქეჩი? გაგიმარჯოს ჩემო ბატონო, მიუგო მწყემსმა, მე კარგად ვარ, შენი ცხვარიც კარგად არის, მაგრამ შენი საყვარელი ქეჩი კი აღარ ამყავს. წუხელ ორი ამხანაგით შენი სოდაგარი მეწვია, კარგი პატივი ვეცი, იმათ ღვინო დამალევინეს, დამათროს და შემაცდინეს, შენი საყვარელი ქეჩი დამაკვლევინეს, თან დამარიგეს, რომ შენთვის ტყუილი მეთქვა, ვითომ ქეჩი მგელმა მომტაცა, მაგრამ მე ჩემს სიცოცხლეში ტყუილი არ მითქვამს და ვერც ახლა ვიკადრე. აი ასეთი მარცხი დამემართა, წუხელ და ახლა როგორც გინდა ისე დამსაჯე, ყველაფრის ღირსი ვარ. მეცხვარეს მართალია ქეჩის დაკვლა ძალიან ეწყინა, მაგრამ რა კი მწყემს მას იმართლე აღიარა, აღარ გაუწყრა. პირიქით, მადლობელი ვარ, უთხრა, ქეჩი სხვაც გაიზრდება, ხოლო შენი სიმართლით ჩემს თვალში უფრო ამაღლდი და თანაც უზარმაზარი სანაძლეო მომაგებინე, რის სამაგიეროდაც ეს ჩემი ფარა დღეიდან შენთვის მიჩუქნია. მეცხვარე მწყემს მუდმივ სიმართლით ცხოვრება უსურვა და ქალაქისკენ გაეშურა. მივიდა თავის მეგობარ სოდაგართან, მოიკითხა და ბოლოს უთხრა: ახლა სიტყვი, ქვეყანაზე არ მოიპოვება ისეთი ადამიანი, რომ ტყუილი არ ეთქვასო? ჩემმა მწყემსმა ყველაფერი დაწვრილებით მიამბო, როგორ დაათვრეთ, როგორ დააკვლევინეთ ჩემი საყვარელი ქეჩი და მერე როგორ დაარიგეთ, რომ ჩემთვის ტყუილი ეთქვა, ვითომ ქეჩი მგელმა მოსტაცა, მაგრამ იმან ტყუილი არიკადრა. ამით კი თვითონაც გამდიდრდა, სიმართლის თქმისთვის მთელი ჩემი ცხვარი იმას ვაჩუქე და მეც სანაძლეო მომაგებინა. ახლა ჩემო მეგობარო, როგორც პირობა გქონდა, შენი ქონება მომითვალე და ამის შემდეგ იცოდე, ტყუილს და სიყალბეს სიმართლით ცხოვრება სჯობიაო. ჭირი იქა, ხინი აქ, კატო იქა, გვილი აქ. Thank you.